შეერთებული შტატების კერძო ინვესტიციები სასამართლოს დამოუკიდებლობასა და სტაბილურობაზე იქნება დამოკიდებული. თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან აფრენილი ბორტი და გამოგზავნული მაიკ პომპეოს ტვიტებიდან საქართველოსთან დაკავშირებით ეს ერთ-ერთი ბოლოა და 24 საათში ამ გზავნილიდან საქართველოს მთავრობამ ინვესტიციების გასაზრდელად FDI-ის გრანტის პროგრამა შემოგვთავაზა. ამ პროგრამის მიხედვით ინვესტორს, რომელიც 10 მილიონიან ინვესტიციას განახორციელებს და მინიმუმ 150 ადამიანს დაასაქმებს, მთავრობა 1 მილიონ ლარიანი გრანტით დაეხმარება. იმ კომპანიებს, რომლებიც შექმნილია უცხოური კაპიტალით და მოისურვებენ საქართველოში შემოსვლას, ახალი წარმოების გახსნას ან არსებული წარმოების გადმოტანას, აიღებენ ვალდებულებას, რომ სულ მცირე 10 მილიონი ლარის ინვესტიციას ჩადებენ საქართველოს ეკონომიკაში და დაასაქმებენ მინიმუმ 150 ადამიანს, აწარმოებენ საქართველოს პროგრამების ფარგლებში, ამ ვალდებულების შესრულების კვალობაზე მიეცემა თანადაფინანსება, ეგრეთ წოდებული FDI გრანტი, 1 მილიონ ლარის ოდენობით, და შევარჩიეთ ისეთი დარგები, რომელიც მიეკუთვნება გადამამუშავებელ ინდუსტრიას, კერძოდ ეს არის ელექტრული და ელექტრონული ინჟინერიის პროდუქციის წარმოება, ეს არის სატრანსპორტო საშუალებების და მათი ნაწილების წარმოება, ეს არის მანქანათმშენებლობა, მანქანების და მოწყობილობების, მანქანა დანადგარების და მათი ნაწილების წარმოება, ეს არის ლოგისტიკა და სასაწყობო მეურნეობა, ეს არის საჰაერო ხომალდების რემონტი და ტექნიკური მომსახურება და რამოდენიმე სხვა დარგი. ამ შეთავაზებაზე და ამ შესაძლებლობაზე ვაპირებთ სტუმართან საუბარს. ჩვენი შემდეგი სტუმარი ბეკო საქართველოს წარმომადგენელია, რომელიც 22 წელია, რაც ქართულ ბაზარზე ოფიციალურად არის წარმოდგენილი. რამდენად არის მთავრობის ეს შეთავაზება საინტერესო, რამდენად შეიძლება იყოს საინტერესო ბეკოს სათავო ოფისისთვის? პირველ რიგში ამ კითხვას დავსვათ მეჰმედ მელექთან, ბეკო საქართველოს გენერალური დირექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით მეჰმედ, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. თქვენ ბეკო საქართველოს წარმოადგენთ, რომელიც აბსოლუტურად სხვა ფორმით არის საქართველოს შემოსული, ანუ ეს სულ სხვა თანამშრომლობა არის, მაგრამ ის ინიციატივა, რომელიც გუშინ ეკონომიკის მინისტრისაგან მოვისმინეთ, თქვენი შეფასება იქნება საინტერესო, რამდენად დაინტერესებს ინვესტორებს და რამდენად იქნება მაგალითად თქვენი ბრენდის შემთხვევაში საინტერესო, რომ საქართველოში წარმოების რაღაც ნაწილი გადმოვიდეს? მოგესალმებით, მივისალმები თქვენ მაყურებელს. რა თქმა უნდა, საინტერესოა, მაგრამ დეტალები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა დეტალები იქნება, მაგას რა თქმა უნდა გავარკვიოთ ჩვენ. 10 მილიონი ინვესტიციის შემთხვევაში 1 მილიონი თანადაფინანსება, ეს ბიზნესმენებს მიიზიდავს, მე ეგრე ვფიქრობ, ძალიან დადებითი ნაბიჯია ეს. მაგრამ ამ პანდემიის პერიოდში არ ამგონია, რომ ამ პირობებითაც მაინც ინვესტიცია ჩადოს. ხო, აი ამ გარემოებას საოცრად მიუგროვდებით, მაგრამ თქვენ ახსენეთ, რომ რა პირობებით იქნება ამას გავარკვიოთ? რამდენიმე კრიტერიუმი ცნობილი არის, მათ შორის ის, რომ უნდა მოხდეს ადამიანების დასაქმება კონკრეტული რაოდენობით, მაქსიმალური თქვათ პროექტის ამუშავების ვადა არის 36 თვემდე თუ ზუსტად მახსოვს განსაზღვრული, სხვადასხვა პირობები არის ჩადებული. აი ეს პირობები, რაც იმ დადგენილებაში, რაც მთავრობის მხრიდან იყო შეთავაზებული და პანდემიის გათვალისწინებით, რა რეალობაში დღეს სოფლიოს თითქმის ყველა ქვეყნის ეკონომიკა, კიდე ყველა ქვეყნის ეკონომიკა დგას და შესამცად ბიზნესები, აი ეს თქვათ პირობები არის თუ არა საპირწონე შემოთავაზების მომხიბვლელობისთვის? ნუ ბიზნესმენი 10 მილიონი ლარი ინვესტიციას რო ჩადებს, მაგას სჭირდება შენობა, მაგას სჭირდება დენი, გაზი და ასე შემდეგ. ამისთვისაც არის რაღაცა თანადაფინანსება, ჩემი აზრით გასაწევი. ახლა დიდი შენობა დაჭირდება. მაგალითად ბეკოს სფეროში რო ვილაპარაკოთ, ელექტრული ინჟინერობის წარმოება არის ამ პუნქტებიდან ერთ-ერთი. აქ რამე ამ კუთხით რამე შენებლობა რო აშენდეს, იქ დიდი დენით დაჭირდება, სხვადასხვა პირობები დაჭირდება და მარტო ამ 1 მილიონი კი არა, დენზე, გაზზე, გადასახდელებზეც არის, მე მგონი, რაცა თანადაფინანსება გასაწევი, მე ეგრე ვფიქრობ. ანუ ეს არის ის კრიტერიუმი, რაც თქვათ პოტენციური ინვესტორისათვის ერთ-ერთი საჭირო და აუცილებელი პუნქტი იქნებოდა, მათ შორის კომუნალურებზე და სხვა ინფრასტრუქტურული მოწყობის ნაწილში სახელმწიფოს თანამონაწილეობა?
რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ერთ კიდევ ერთხელ ხაზდასაც მსგეობნები, ეს თანადა ფინანსებს არ არისული. კარგია, მაგრამ ამ პერიოდისთვის რამდენად მიმზიდველი იქნება ეს შეკითხვის ნიშანი. ანუ საკმარისი იქნება თუ არა ეს არის მოკეთ თქვენგან კითხვის, თქვათ გაჩენის ერთ-ერთი მიზეზი. ისეთ უყოფილა ბეკო შემთხვევაში ინტერესი, რომ წარმოების რაღაც ნაწილი საქართველოსშიც გადმოტანილიყო, თუნდაც იმ სავაჭრო ურთიერთობიდან გამომდინარე, რაც ვთქვათ თურქეთში შეიძლება სხვა კონდეს და საქართველოს სხვა არეალი ახსნებოდეს. კი, რა თქმა უნდა, ყოველთვის არის განხილვაში, ბოლო 10 წლის განმავლობაში საქართველოსში ამ მხრივ ინვესტიციის შადება რომელიმე კატეგორიის, ანუ გასკურა ამ ტელევიზორი, ამ ელექტროტექნიკის საქართველოსში წარმოება ყოველთვის არის განხილვაში, არა მარტო საქართველოსთვის, არამედ საქართველოდან ამიერკავკასიაში, რომ ექსპორტი გავაკეთოთ. მაგრამ ამისთვის პირობები არის კარგად დასალაგებელი, ქვეყანაში სტაბილურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ამაზე რა უშვი და ამ თემაზე განხილვა თურქეთში დეტალები ალბათ გეცოდინებოდა. როცა მთავრობის დელეგაცია იმყოფებოდა თურქეთში? დიახ. იმ დროს კოჩ ჰოლდინგის CEO-ს შეხვდა დელეგაცია და იქაც განიხილავდნენ ალბათ ამ საკითხებს. ყოველთვის არის ხედველობაში საქართველოში რამე ინვესტიციის ჩადება. მაგრამ რა უშვის ხელს, ეს არის საინტერესო, რაც თქვენ დაასახელეთ, ის პუნქტები არის გადამწყვეტი? რა თქმა უნდა, ეს პუნქტები არის გადამწყვეტი. ამის გარდა კიდევ ერთი გინდოდეთ, სტაბილურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეკონომიკური სტაბილურობა, პოლიტიკური სტაბილურობა და ასე შემდეგ. ხო, ეკონომიკური სტაბილურობის ნაწილის რა გითხრათ პანდემიის პირობებში, მაგრამ სხვა დანარჩენზე ალბათ უფრო მარტივი ნება არის საჭირო მოსაგვარებლად. რა პოტენციალს ხედავს? აი, რატომ შეიძლება იყოს საინტერესო ბეკოსთვის, რომელიც, ну, პრინციპში მეზობელ ქვეყანაში არსებული კომპანია არის, საქართველო? ჩვენ ვისაუბრეთ, ანუ შესაძლოა თქვა შემაფერხებელზე და მინდა რომ პლუსებიც თქვა, აი, კიდევ რითი შეიძლება რომ მოხიბლოს საქართველოში წარმო ბამ ბეკოსნაირი და მისი მსგავსი კომპანიები. საქართველოს არის თურქეთის პირველი ეკონომიკური პარტნიორი, ძალიან ურთიერთობა აქვს საქართველოს და თურქეთს. ამის გარდა საქართველოს ბოლო წლებში ძალიან გაადვილა საქართველოს ბიზნესის კეთების პირობები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველაზე მთავარი, საქართველოს არის თურქეთსა და კავკასიის შორის სტრატეგიული ადგილი, ანუ ხიდი. საქართველოდან შეიძლება ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებში ექსპორტი, ამიტომ არის ძალიან მიმზიდველი. ხო, იმედი მაქვს, რომ ამ შესაძლებლობის გამოყენება ბევრი კომპანიის მხრიდან მოხდება და მათ შორის მოკითხოთ კიდევ რა შეიძლება დასჭირდეთ ინვესტორებს იმისათვის, რომ საინვესტიციო პოტენციალი იყოს ათვისებული. ძალიან დიდი მადლობა და მე დიდი სიამოვნებით გიმასპინძლებთ ეთერში, თუ კი ასეთი შეთანხმება შედგება, რომ ბეკოს წარმოება თუნდაც ერთი მიმართულების საქართველოში იყოს, თუმცა ვიდრე დაგემშვიდობთ, მინდა რომ საქართველოში ბეკოს საქართველოს კომპანიის ამბებიც კითხოთ, როგორ მიდის სამუშაო პროცესი წლის ბოლოს, რა მაჩვენებლებს უყურებს ბეკო პანდემიიდან გამომდინარე, როცა გადაწყობა მოგიწიათ რამდენჯერმე, რა მოლოდინები გაქვთ 2020 წლის დასრულების წინ? თუ მეორე კვარტალს არ ჩათვლით, ნორმალურად მიდის ბეკოში ყველაფერი. აპრილი, მაისი, ივნისი იყო, რა თქმა უნდა, სული მუშაობით. ამის გარდა დანარჩენი კვარტალები არის ნორმალურად. იმედ ვიტოვებ, რომ ნოემბრის ამ ბოლო დღეები და დეკემბრის თვეში რამე შეზღუდვები, რამე каранტინი არ იქნება და ამ წელს კარგად დავხვრათ. აი, ეს არის განსაზღვრელი შეზღუდვები, რომ თქვენ პრინციპში ეს წელი შედარებით უკეთესად დაასრულოთ. არსებობს ვერსია, რომ შეიძლება რაღაცა ფორმის შეზღუდვები არსებობდეს. რამდენად გიბალანსებთ თქვენ ონლაინ გაყიდვები და თქვა, თუ კი შეზღუდვები მაინც იქნება, მაშინ რა იქნება თქვენთვის? ონლაინ მაღაზიაც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა 60 მაღაზია გვაქვს საქართველოს მასშტაბით. 60 მაღაზიის რეალიზაცია და ერთი ონლაინ მაღაზიის რეალიზაცია, რა თქმა უნდა, ერთი და იგივე არ არის. აქედან გამომდინარე, ამ წლის ბოლომდე მე იმედს ვიტოვებ, რომ ამ შეზღუდვები არ იქნება, მაღაზიები არ დაიკეტება და ამ წელს ნორმალურად დავხვრათ. მე გიერთებით ამ იმედიან გაწყობაში დიდი სურვილით. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და მალე პანდემიისგან თავისუფალ რეალობაში ეკონომიკურ საქმიანობას. მეჰმედ მელიქი, ბეკო საქართველოს გენერალური დირექტორი, საუბრობდა საქმიან დილას ეთერში.